2014 წელს პენიტენციურ სისტემაში პატიმართა გარდაცვალების რისკი კვლავ მაღალია. ამის შესახებ ჟურნალისტებს ახალხო დამცველმა განუცხადა დღეს ახალხო დამცველის ანგარიში არასამთავრობო სექტორმა მოისმინა. უჩენ ანუაშვილის განცხადებით მთავარი პრობლემა არის ის, რომ არასათანადო მოპყრობის ფაქტებზე სათანადო გამოძევები არ ტარდებოდა. მისივე განცხადებით არც ერთი საქმე ბოლომდე არ მისულა. ქალთა მიმართ ძალადობა იყო ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული საკითხი მიმდინარე წლის განმავლობაში. ზოგადად შეუწყნარებლობის არაერთი ფაქტი და დისკრიმინაციის შესაძლო ფაქტები, რომელზეც იყო საუბარი წლის განმავლობაში, სასჯელახსნილების დაწესებულებებში არსებული მდგომარეობა და არასათანადო მოპყრობის ფაქტები, აქედან გამომდინარე არასათანადო გამოძიება და შეიძლება ითქვას, რომ არაეფექტური გამოძიების ფაქტები წლის განმავლობაში, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, მე მგონი არის ეს ის ძირითადი ფაქტები. ის შემთხვევები, რომელზედაც სახალხო დამცველს აქვს კრიტიკული მოსაზრება, ჩვენ ვაპირებთ, რომ ეს შემთხვევები განვიხილოთ, როდესაც დავიწყებთ რეკომენდაციების შესრულებაზე მონიტორინგს და ვგეგმავთ, რომ ეს მოხდეს თებერვლის თვიდან, როდესაც ვიდრე ახალი ანგარიში შემოვა სახალხო დამცველის პარლამენტში.